from the Library of Congress in Washington DC. სოფლიოში ყველაზე დიდმა ბიბლიოთეკამ, სადაც მილიონობით წიგნი, ფილმი თუ აუდიო ჩანაწერი ინახება, ახლა თანამედროვე ქართული ლიტერატურაც უნდა შეინახოს. კონგრესის ბიბლიოთეკაში მისულებს საბას ლაურეატების მოკითხვა და მათი წიგნების გაცნობა შეგეძლებათ. როგორც აღმოვაჩინეთ, რომ არის კონგრესის ბიბლიოთეკაში რამდენიმე ქართული წიგნი, მოგეხსენებათ, ამ ბიბლიოთეკეთ სარგებლობენ უფრო მეტად მეცნიერები და მკვლევარები და უფრო მეტი რაოდენობით არის ქართულ ენასთან დაკავშირებით სამეცნიერო ლიტერატურა. თუმცა ჩვენ ფიქრობთ, რომ ეხლანდელი გადასახადიდან მკვლევარები ძალიან დაინტერესებული არიან თანამედროვე ქართული ლიტერატურით და ამ წიგნების შეტანა ძალიან ხელს შეუწყობს, რომ დავეხმაროთ ადამიანებს, ვინც ამაზე მუშაობენ. წიგნებს შორის, რომელიც მალე კონგრესის ბიბლიოთეკაში დაიდებს ბინას, დათო ტურაშვილის ხვინის სამშობლო, თამთა მელაშვილის შაშუშაშუმაყვალი და ბესო სოლომონაშვილის წიგნებიცაა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა ქართული ლიტერატურა უკვე ინგლისურად თარგმნილი ამერიკის ლიტერატურულ წრეებში საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს და მე ძალიან იმედი მაქვს, იმიტომ რომ ბევრ სკეპტიკოსს მინდა უთხრა, რომ დღეს საქართველოში რომ ლიტერატურა იქნება თანამედროვე ქართული ლიტერატურა, შეიძლება ძალიან ბევრ ძლიერ ქვეყანას შეშურდეს ისეთი ლიტერატურა იქნება. ლიტერატურა ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად და ხელოვნება ყველაზე მეტად გაგაჩენს მსოფლიო რუკაზე ქვეყანას. იდეა, რომ ქართული თანამედროვე ლიტერატურა 50-ივე სტატისტვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი, პროექტის შინ ფარგლებში გაჩნდა და ინგა თოდრიას ჩართულობით მოლაპარაკებები კონგრესის ბიბლიოთეკასთან მალევე წარმატებით დასრულდა. წიგნებიც უკვე აშშ-შია. ის აქამდე საბას დამფუძნებელმა მამუკა ხაზერაძემ ჩამოიტანა, რომელმაც ამერიკის ხმასთან ნიუ-იორკში კულტურული ცენტრის შექმნაც დაანონსა. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა იმ ქვეყნისთვის, რომლის ენაზე შეიძლება ლაპარაკობდეს 5 მილიონი ადამიანი. ჩვენ დავგეგმეთ, გქონდა ძალიან საინტერესო საუბრები და უახლოეს ხანში ვფიქრობ საკმაოდ სერიოზული კულტურული ცენტრის განვითარებას შეერთებულ შტატებში, იმისათვის რომ აქ ჩამოსული ქართველები, მათი შვილები ეზიარონ ქართულ კულტურას სერიოზულად, იმიტომ რომ არ მოწყდეს იმ თავარ ღერს, რაც საქართველო ქვია. ქართული წიგნები კონგრესის ბიბლიოთეკაში უახლოეს მომავალში გაიგზავნება და იმ ქართულ წიგნებს შეემატება, რომელიც უკვე განთავსებულია. ახლა ქართული ენა და ლიტერატურა იმაზე მეტ ადამიანს მოხვდება თვალში, ვიდრე ეს აქამდე იყო. თამნა ქემერტელიძე, ამერიკის ხმა, ნიუ-იორკი.